ბოლო ვიდეოებში ძალიან საინტერესო მანქანები ვიყიდე. მაგალითად Toyota GR Supra, BMW M3 Competition და Jaguar F-Type R. მაგრამ ამჯერად რაღაც განსხვავებული მინდოდა. როდესაც თბილისში Lotus ცენტრი გაიხსნა, ვნახე მანქანა, რომელიც თითქოს სხვა სამყაროდან იყო. ეს არის Lotus Emira. ეს რამდენი ცხენია, იცი? 406, მაგრამ 400. ეგრევე დაურეკე Gez Motors და პირდაპირ უთხარი. მე არ ვარ ტიპი, რომელიც მოსაბეზრებულ ტესტ დრაივებს იღებს, მაგრამ Lotus Emira ძალიან მაინტერესებს. ამით რომ ქალაქში გაივლი, მიხვდები რამდენად ემოციურია და ხალხი როგორ გიყურებს. თან ტურბოძრავია, რაც მე მიყვარს. ხო. ამიტომ ბუბუსთან ერთად შევთავაზე ყველაზე არანორმალური იდეა. ძმაკაცთან რო ჩავწერე ვიდეო, მაშინ მე არ გამიმართლა. საკათმეში ვიჯექი. და ეხა იმედია გამიმართლებს. ბიჭო, რატო ნახე, მასპინძელი ხარ. ყველაზე იაფიანი მანქანა Lotus Emira-ს წინააღმდეგ. ერთი ჩვენგანი მიიღებს შემთხვევითობით არჩეულ ყველაზე ცუდ მანქანას, მეორე კი Emira-ს. მაგრამ Gez Motors უბრალოდ კი არ დაგვთანხმდა, არამედ ზემოდან ჩელენჯის დაგვიმართეს. ჩვენ უნდა გავიაროთ საქართველოში ყველაზე რთული და სწრაფი მონაკვეთები. საბადურის ტყე, სადაც საქართველოს რალის ჩემპიონატები ტარდებოდა, სიონის გზა, რომელიც ძალიან გავს დრაგის კილომეტრიან მონაკვეთს. და ბოლოს, მივიდეთ Gez Motors-ის მითითებულ კონკრეტულ коорდინატებზე. თუ შევძლებთ რაღაც სურპრიზი გველოდება, მაგრამ რა სურპრიზი არავინ არ გვიყვება. ამიტომ ეხლა დროა წავიდეთ და $800 მანქანა მოვწებოთ. წავედით გავარჩიოთ, რაღაც დავსხდეთ წყნარად და დავიწყოთ რეკოები. ეხლა 4.5-ია. დღეს უნდა მოვწოთ რაღაცას ყიდვა, უეჭველი. რამე ალტერნატიული ხო არ გაქვს ნანახი. ვაფშე არაფერი არ მაქვს. ვაფშე თუ გინდა გადახედე ეხლა. დავიწყებ გადახედვას და რომ დავსხდებით, მერე შენც გადახედე. ისეთი რომ დრაგიც მოვაწყოთ. მოდი და ამას დავურეკოთ. აი, $928. 2000 ლარია ალბათ მითითებული. 2500? ინეთ ყვიროს დაიხაცო იგრე მიგიჭყონაო, ხო იცი? ბიჭო, სხვა ისეთი არაფერი არ არის რა. რომ საჭი მარცხენა? ხო, გადატანილია. ხო? ემის ტეხვადის იდენიები დევს S60-ის. ემის ტეხვადის იდენიებია? არა. ტეხვადი რას ნიშნავს? აი, საზურგეში აი ამაში დადის რა. ბიჭო, რავი, რამე განსხვავებული, მაგრად გაასწორებდა რა. ვიდეოს პონჩის და ჩემ პონჩის, იმიტომ რომ აი ეს Opel Astra-ები და Golf-ები და რაღაცები მაგრა ხელში. წავიდა არჩევა მდებარეობა. აუ, всё, მაგარ მანქანას მივაგენი. მიდი მოვდივაროა. აუ, ძალიან კაია. მიდი მოვდივარ, არ არის, მეგონი, ეს არის წავედი და ვერ წავედი. იმიტომ რომ უკანაც ჰაერს ჭრის. ხო რა. $1100. $1000. ვიცი ზრავით გავივიტი, აი. მაგან თუ $200 დაგვიკლო. ისე. ხო, ტელეფონით. $100 მე დავაკლებიეთ. ეს მანქანა იგივე Toyota ვიცია, გამძლე და უპრობლემო არ აწუხებს არაფერი იდეალურ ყოველდღე სამოძრაო ცოტა სწავს, ძალიან ეკონომიურია, დაჯექი იარე. ბიჭო, გითხოთ, რა მხარეს იმართება და რა მხარეს დადის, თქო? ხო. რომ მიდის, მოდის თუ მარტო მიდის. რა მანქანაა? ბიჭო, ვიცის რაღაცა. გამარჯობათ, მანქანაზე გირეკავთ შავი ვიცის ანალოგი რო არის, ასე ვთქვათ. გასაგები. კარგი, მადლობა. ბიჭო, მაგარი მანქანა გავაძრე, პროსტა შორს არ. სად? ქობულეთში. ქობულეთში რა ჩავაბული ხას მე. კაროჩე, მაგ მანქანით ვივლით მარტო მე და ნუგო. ჩუბინიძე. რა არის ეგეთი? ვოლგაცა. ეს არის მანქანა, რომელიც გაგისწოდებს რა. გავხსნა? გავიგავს. ბიჭო, ამ ჯგუფს მართლა ვეღარ უყოლობ და ჩემით მოვძე, ოღონდ ჯერ შევჭამ. ან სახელი გადააყეს. $800. გავიგებ, კარგი საქმის გარდა რას ვაკეთებდი იმით ხარი? აბულინგებდი ხალხს. რას ვაბულინგებდი, ბიჭო? მანქანებს ყიდულობდით, მეც კი არის. მარჩებით და რაღაცებით ოპერებით სავსეა აქაურობა. სულ მანქანას დარჩენას ჯობია რაღაცა დავიჭროთ. ალო. გამარჯობათ. Volvo-ზე გირეკავთ თუ სწორად ვეკავ? მდგომარეობა შეგიძლიათ მითხრათ რა მდგომარეობაშია? დადის არ დადის რამე აწუხებს? კი, დადის კი. რამე პრობლემები აქვს? მაინც ძველი მანქანაა, მაგით ვიგითხებით. კაი, აბსოლუტურად განსწავლელი ყუმბარა აქვს ერთი მარცხენა შესაძლებელი, განსხვავებით მაგაგები და დროზე საგიკებია შესაძლებელი, როცა ჩააჭერ დაგადო, ამ შემთხვევაში ბოლოს დაადგილე ეს სიარულით არა.
სად ხართ ტერიტორიულად? მოსკოვის გაბზიზე ბოლოში პოლიცია იცით? კი, ვიცი. სავარაუდოდ პერიმეტრი დასჭირდება რომ დაკოხოთ და მე არა. ბუსტერი ხო გვაქვს? ბუსტერი გვაქვს. აკუმულატორი აქვს თავისი. კი, როგორ არა. კარგი, მაშინ ჩვენ ცოტა ხანში გამოვვალთ და დაგირიკავთ. ჩვენი ერი თან ბიჭო, არ არის ცუდი მანქანა. ანუ თან Volvo რაღაც პანჩი მევასებ. ბიჭო, მაგარია. 850 მოდელია, როგორც ვიცი ეს. ამასობაში კი ჩვენი იაგუარი ლუქს აუტოში მზადდება და თუ გაინტერესებთ როგორი გამოვა საბოლოო ჯამში, აუცილებლად არხი გამოიწერეთ და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს. მოკლედ Volvo-სკენ დავიძარით, ვნახოთ ერთი ძრავი ძროება, ყუმბარაძროება თუ ზეთები გაზდის. ყველაფერს ადგილზე ვნახავთ, მაგრამ გულით მაგის გამო რაღაცნაირად თან მინდა მანქანის ყიდვა. იმიტომ რომ უკვე წარმოიდგინე ბუბუ როგორ შლის ყუმბარას, როგორ ასხავს ზეთს ძრავში და როგორ უვლის და როგორ ცდილობს რომ რაც შეიძლება შორს წავიდეს, მაგრამ ვაი და მე მომიწიოს დაჯდომა, მაგიტო თან არ მინდა ამ მანქანის ყიდვა. მოკლედ, ეხლა ადგილზე მივალთ და ყველაფერს ადგილზე გადავწყვიტავთ. მოკლედ გეტყვი. კლაპენსაკები დაბრედილია. რომელი წლის არის ვინ დაიბრიდებოდა აბარა იქნება? ნახე. ჩვენ რო გავივლით 100 კილომეტრს, ზეც გადმოიტანს რაში წელში. საიდან მოიდა? აი ესე მგონია. ანუ არა, მაგას რაღაცა ვარაუდი გააქვს შენ, რაღაც. გული მიგძნობს რა. ვაახ. აი რაღაცა კვამლი დგას იქეთ და იქით ხო არ არის? მოვკიდო ხელი მაინც რავია. სუდადად დიხარ რატომ გა? ატო რას მერჩი ვერ გავიგე. ეხა მე დავდივარ სუდად თუ აი ეს გადმოდის სუდად. ეხა ეს გამოდის. შენ თო რო გონება გაგეფანტა. ეს არის ხო? ბრა. კი, ხეროა. გამარჯობთ, აი მანქანასთან ვართ, მე მგონი 852 ნომერია, ხო? ოკეი, ის ქალბატონო, ჩვენ ვიდეოს ვიღებთ და თქვენ არ გამოგაჩენთ მაინც. კონტენტს იუთუბერები ვართ და მართლა? შვენიერი. დაკლების პერსპექტივა გვაქვს. ხმაზე გიცანითო. ხერო, მოკლედ. მე თუ მკითხავ, ეხ შენ მოყავს ექსპერტები, ხო? ხო. და უნდა შეგვიფასონ მანქანა. ხო. მოდი მაშინ ჩვენ დავალაგოთ. ჩვენ რას ხედავთ და თუ რამეს დაამატებენ რა. კაპოტი არ ვარგა. ბიჭო, კაპოტი სლაკი აქვს დამწვარი. ბამპერი გადასაღებია. ბამპერი სხვაფერია. არა, ეს ყველაფერი მე თუ გითხარი, ბუბუ ეხა. ამაზე ისა ფოთლია გადაკრული. ბიჭო, ვიზუალურად ეხა ძველ მანქანაზე მე სიმართლე გითხრა, ტექნიკურად უფრო მაინტერესებს, სადმე დაგტოვებს თუ არ დაგტოვებს. ტექნიკურად უფრო ეგ თემა არის. ეს კრილო განასწორებია და საამაყოთ ვერ არის. აქ ვიღაცა მესროლა. ისე რომ გავატურბინოთ, ბოლოს ხო აქვს ტურბინიანი ვერსიები. ლოს როგორ არ აქვს ტურბინიანი ვერსია. აქეთ ზაზორია, მაგრად გაქცეული. იმენ დავსდები. გამარჯობა, კიდე ერთხელ და ძალიან მესიამონა რომ მიცანით. გასხები გაქვთ? ღია? კაი, მაშინ ჯამპსტარტერს გადმოვიტან, ეხა მე და შევეცდები დავქოქო. იმედია, ეს მანქანა ხერო შეხვდება და იქნება უბედნიერესი ხერო. და მე წავალ ემირათი. თუმცა ამ მანქანის სიარული მაგრად გამისწორდება. ვეში არის რასდავარია. ოპა! ბიჭო, კაია, მაგარია. კაპოტი საიდან იხდება? ვა! დენმა დამარტყა. ხერო, მოდი კაპოტს ახადე. გადამადე რა. არა, შენ არა. არა, შენ არა, ხერო ახადე. რა ხდება? მაიც ერთი სინქისთვის გავაკეთოთ რა, ხოჭართული გაქვთ. ჩემი რა შტაში შემოვარტყი ეგეთი. ახდის. ბიჭო, მე ისეთები გამომიცდია. ხო ესა? ეგ რა არის, ბიჭო? შიგნით შეყავი. დავინახე. არა, ეგეთი მოჭიდება მაქვს. არ და აღარ აგდენი. არა, ეს შნურია. აუ, როგორ გამწირეთ, ბიჭო, ჩემ. ის აქეთა უნდა გამოწიო პლოსკოთი. ეს არის, ხო? ტროსირო. ტროსია? ტროსია, ხო? წამოიღე. წამოიღე, კაია, კბილებით დავიჭირო, თუ რა ვქნა. პლოსკო არის მანქანაში? ხო, თუ არ შეგაწუხებთ. კი ბატონო. ხერო, ყავთ გამოწერილი. ყველას? მე? თა როგორი მე იყო? მე? იცი რა ქვია ამას? იცით? ეგ არის. თა მარტივი სახელი აქვს. ხერო, პლოსკო მოგიტანეს, წადი.
კი, დავინახო. ეგ არის? ოპა! შენ რო გიყვარს ისეთი ფილტრი დგას. რაღაცა საინტერესო რაღაცები ხდება. ან ცოტა მოწესრიგებული. ცივი კოლექტორი მაგარ ხოძია, ისეთი სუფთაა, რომ რავი. იქ არის გადახსნილი. მოიცა. ეს არის 6 ცილინდრიანი? არა, 2 4 5. 5 ცილინდრიანი. 5-იანია, ხო? იქ რა არის გადახსნილი? ეგ შეიძლება იყოს კოლექტორიდან ადის? ეს მე-6 ბაბინა. 6 სავარაუდოდ- ცილინდრიანი ის აქ დაყენებული. 6 ცილინდრი, ხო. აგიტო ვერ და მივხვდი. ერთი ცალი უტკაპუნებს უეჭველი წკაპ. სიგნალია. ზეთი მაინც ხო არ ვნახოთ. არ არის. იდრიფტავებს. ზეთი გვაქვს. მაქსიმუმზე ცოტა დავლა, ანუ ხვალ ჩავამოტოთ მაინც. ეცა ეგ ჟანგი არის. წყალია მოხუდრი. ალია მონახუდრი. არ ვიცი. დაჯდები? დაგვრთ. ერთი ოქრო გამიშვი. ავტომატია თუ მექანიკა? ავტომატიკა ვიცი. ამას უყარს ხოლმე პირველში ჩატოვებები და მაგით ვიძახი. ბიჭო, ისეთი კომფორტული სიდენიები აქვს, რომ რავია, ძალიან. სეჩი კომფორტულია. ოკას ჯობია. ვიცა? მზად ხარ? არა, 1 წამი. კაი, მიდი. არა, ვერ ძალავს. რა ვერ ძალავს, შანსი არ არის. ო, ზამოქს ხსნი, მაგრამ არ ატრიალებს. ბიჭო, მე ვფიქრობ ზამოქს ვაფშე კი არა და სტარტერს ვაფშე სტარტერს არ ატრიალებს. რამე ხო არ ნავიცოდეთ. მე ბიჭო, იქიდან ზამოქს ხსნი და შენ არ სტარტერი. მე ვიგრძენი რომ რაღაცა იქნებოდა აქ. კაი, გადაწიე? გავაღე? ჩემი ხელი გადარჩება? მიდი. ბიჭო, მიდი კაია. ოპა, ეგ არის? აი მიყვარს ესეთი მანქანები რა, ჩემია რა. სულიერად ჩემია. წყალსანთებს. ხო არ დავამატოთ მაინც ცოტა ხანი რომ ამუშაოთ. მოდი დავამატოთ. რამე ჭურჭელი ხო არ არის აქ შემთხვევით. დაბლებზე არ ბოლავს, მაგრამ გასწრო აძლევ მაღლებში ბოლავს, ხო? თან უნდა ვნახოთ ბევრი გაზდის თუ არა, იმიტომ რომ გზაში არ დაგტოვოს. ბიჭო, არა და მე გაგებული მაქვს, რომ ვოლვო უწყლოთო 3 საათი მუშაობსო. და შენ გადაწყვეტე რომ ჩვენ ვიდეოში გავტესტოთ ეგ? ეხლა მაშინ გასსაც მივცემ ცოტა აბაროზე რომ აიღოს. აუ, აქ უნდა შემიწიროს მე ამან. კაი, თავის ბრუნზე თუ ვერ მოვასწარეთ. გააღე ზამოკი. დაბალი ბრუნი დაიჭირე, ცოტა ხანი ამუშავე. რავი, კარგად მუშაობ. ჩააქრო წყალი. კი. ჩეკსაც არ ანთებს. ჩეკი აქ. როგორა ვოლუა ბიჭო. ნელა. იდე ცოტა. კაი. სუზეთი. ამიზეთია. ბიჭო. შემაიმუნო შენა. აუ, რა ტიპი არის იმენა ვოლუა. უკვე დაიჭირა უგაზოთას დენი აიღო. ძალიან კარგი. თათ დაბრუნდილი არ არის აკუმულატორი რა. ნახე რა მაგრამ მუშაობს. ძრავი კარგად მუშაობს. ძალიან მაგრამ მუშაობს. კი. 4-4-ზეა? წინა რომელი წამყვანი ყუბარა? 4-4-ზეა, ანუ ვოლო წინა წამყვანი ძველი არ მინახავს მე და. წინა წამყვანია. მე გადავები, ამ ხელა მანქანა წინა წამყვანი არ მინახავს მე. ნახე, აი რამდენად დონია რა, რუშკა ეს კი არა, გამოვაგედა, ნახე. ძალიან კომფორტულია. ეს ფარების საანთე ვნახოთ. აი, პავარდნიკეს ვამოწევ. ბიჭო, მარცხენა ანთებს? ხო, მარა ერთ-ერთია დაბრედილი, სწრაფად მუშაობს. ეკეთაც სწრაფად მუშაობს. მარჯვენა და ფარები აანთე ვაფშე. ფარები გვაქვს. კი, არის. კაი ტიპია ძალიან. თან პლეისმენტში სოკარ გაზ ჩავასხავ. ხედავ. მანქანის შერჩევისას რამე რომ არ გამომეპაროს, მით უმეტეს რომ არ ვიცი წინ რა გზა მელოდება, ფარერის ექსპერტი გამოვიძახე.
ეს არის სერვისი, რომლითაც შეგიძლია გაიგო ავტომობილის ზოგადი მდგომარეობა. ანუ რამდენად კარგად მუშაობს რავი, თუ საიდანვე მანქანა უშვებს წყალს ან ზეთს, რა ნაწილებია ავტომობილზე გადაღებული, სრული დიაგნოსტიკა და ანალიზი. ჩემთვის დიდი პლუსი ასევე ის, რომ ადგილზე ჩემი ყოფნა არ არის აუცილებელი. ექსპერტს თავად შეუძლია ავტომობილთან მისვლა და დეტალური ინფორმაციის პლუს ვიდეო მასალის გადმოგზავნა. რაც მე დროს ზოგადად დამიზოგავს მანქანების არჩევაში და ჩელენჯების სწრაფად შესრულებაში მომეხმარება. მანქანას რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს. ქარხნული საღებავია კარებებზე, 4-ვე კარებზე. წინა მხარეს არის ნაშვაკლი აქ და უბრალოდ აქედან ეგრეთ წოდებული პერეხობით არის შეღებილი მე ბოლოში. ერთხელ არის შენაღები ერთი პირი არის გადაღებილი ძრავის ხუფი დაახლოებით 170 მიკრონს აჩვენებს, 180 მიკრონს. სველი არის ეს ადგილი. არა, ძრავის ზეთი. ATF-ი იქნება, ან რაღაც დაქცეულია ძველი შეიძლება. ანუ ლიქი არა აქვს, ეხა აქტიური დენას აქ ვერ ხედავ, ანუ უბრალოდ რაღაცა დასველებული არის, ანუ რა. აგ რაღაცები გადაჭრილია, გადაკეთებულია, ეხა ნახე. ყველა ვარიანტებს რომ მიხარი კაპოტში ანთებდა თუ შიგანთებდა. გამოდიოდა იქ სინათლე. ზეთებს ვერ ხედავ რა. ხო, ზეთებს ვერ ხედავ აქედან. აქაც ესენი გადაკეთებული არის, მაგრამ მთავარია მუშაობს მანქანა. პერევოი არა. ანუ ლაშკარად კარგად მუშაობს. კი, პერევოი არა, რამდენი ხანია დგას ეხა. რადიატორი მშრალი არის ქვემოდან, ნახე. ეს შეიძლება ძველი განაშვები იყოს მოკლედ. აი ეს ადგილი. მე მგონი მაქედან გაზდის ზუსტად. შეიძლება. უბრალოდ სისველე, როგორ აქცი, ძველი სისველეა, გეგონა დამშრალი არის, ანუ რა. მოკლედ ზოგადად მანქანას აღენიშნება წყლის კვალი იდეაში გაზდის რადიატორიდან. კი, ეგ ვითხრეს ამ მხარეს სისველი აქვს ბოლოში. ასევე აშკარად უშვებს აქ თავმხრიდანაც და მიყვება გამონაბოლქვის სისტემას დიდი ალბათობით და წვეთავს აქ. თუ დავიხრებით, დავინახავთ აგერ აქტიურად. წყალზეა საუბარი აქ. წყალზე არის საუბარი კი, ანუ ხელით ანუ ნახე. რადიატორი უეჭველი შესული ორი ადგილიდან გაზდის. ხელით ნახე, პლუს ამას არასხი ანტიფრიზი დიდი ალბათობით, სუფთა წყალი ასხია, იმიტომ რომ ხელზე დაშრა ეგრევე არ აქვს ზეთონება. ელექტროობა მოკლედ აყენია დიდი ალბათობით ერთი ცილინდრით მეტი ის მოკლედ დაბალბრუნზე ანუ სტაბილურად მუშაობს მანქანა. ელექტროობა გადაკეთებული არის ფარზე. ზოგადად ანუ 97 წლის ბოლომდე ნუ სტანდარტი იყო ესეთი OBD1 იყო ზოგადად ანუ სტანდარტი 98 წლამდე მანქანებს ვერ ვამოწმებთ კომპიუტერზე, მაგრამ 98 წლიდან შემოვიდა ეს OBD2, რომელიც არის უნივერსალური ყველა მანქანისთვის. ამას ვამოწმებთ აუტელის აპარატით, თანამედროვე აპარატით, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ ძრავის კომპიუტერიდან, გადაცემათა კოლოფის კომპიუტერიდან და ასე შემდეგ შევამოწმოთ გარბენი, შევამოწმოთ რამე კოდები აქვს თუ რა, ასევე live data ვნახოთ, აქ თუ არა ცილინდრებში ეგრეთ წოდებული პერებოი და ასე შემდეგ, მოკლედ რა. გვაქვს საშუალება, რომ აი რამდენიმე მანქანა თუ ვნახეთ, თქვენ რო გამიგიძახოთ და პარალელურად შეამოწმოთ ის და ჩვენ სხვა ვნახოთ პარალელურად და იმისი ანალიზი გადმომიგზავნოთ, რომ ვნახოთ, ანუ იმიტომ რომ ზოგჯერ დროში მაგრად ვიწვევით ხოლმე რა. ერთ დღეში უნდა ვიყიდოთ ხოლმე ყველა ვარიანტში მანქანა. კი ბატონო, ჩვენი სერვისის მთელი პლუსი ზუსტად ეს არის, მოკლედ რომ არ გიწევთ ადგილზე მისვლა, ანუ ჩვენ შეგვიძლია მივიდეთ. დამოუკიდებლად, თქვენ უბრალოდ ანუ ჩვენ საიტზე შევსებთ აპლიკაციას, განაცხადს, მიუთითებთ ლოკაციას, მანქანას სად არის და ასევე მე პატრონის ტელეფონის ნომერს. ჩვენი ასისტენტი დაუკავშირდება, მივა ადგილზე, სადაც არის, შეუთანხმდება ასევე დროზე. და შეგიმოწმებთ მანქანას ისე რომ თქვენ არ მოგიწევთ ანუ მისვლა და რეპორტსაც მივიღებთ. იმ დღესვე მიიღებთ სრულ რეპორტს, მიიღებთ ასევე ჩვენ ფორმატში გაფორმებულ ძარის მდგომარეობას, თავის მიკრონები და თავის აღწერილობით, მიიღებთ დეტალურ სურათებს მანქანის, როგორც ქვემოდან, ასევე გარედან, ასევე მიიღებთ სალონის სურათებს. ეს ხალხი რატო არ ვიცოდით აქ? ხო არ გადავა. კი ბატონო, ესეთი დეშკამი არის, იდეაში ლაივში მუშაობს, ჩვენი ოპერატორი ყოველთვის უყურებს თუ როგორ ხდება ანუ შემოწმება ამისი და ამის ჩანაწერი გადმოგეგზავნება თქვენს, რომ დარწმუნდეთ იმაში, რომ ყველაფერი არის სუფთად გაკეთებული, ინტერესო კონფლიქტი გამორიცხული არის. ყველაზე საინტერესო რაც არის რა, ფასი რა აქვს. ხო. იდეაში ჩვენი სერვისის ღირებულება არის 70 ლარი, ვოპერირებთ თბილისის მასშტაბით და ასევე რუსთავში. Carfax ემატება plus 30 ლარი, კიდევ, ანუ ჯამში მთელი პაკეტი 100 ლარი გამოდის, მაგრამ თუ ადამიანს თავისთან აქვს შეიძლება ნანახი Carfax-ი არ უზღუდავთ ანუ მაგით, შეგვიძლია უბრალოდ მოვიდეთ და მანქანა შევამოწმოთ. საბოლოო ჯამში ვალო წამოვიყვანეთ, იმიტომ რომ ზუსტად ეს არის ის ოქროს შუალედი, როდესაც არ იცი მანქანა დაქტოვებს თუ არა გზაში. და შესაბამისად ძალიან საინტერესო თავგადასავალი გველოდება წინ. ძირმით. ეს უსაფრთხოებისთვის არის, ბიჭო. ეს ზრება ზუსტად 200-ზე, მანამდე არ ზრება. ხო. ეს აი. აბა რაღაცა უნდა გაგვძრეს ახლა ბუბუ. აი იმის ხმა, ყუმბარის. ეგ არის ყუმბარა, კი, რაც გაგვაფრთხილა.
ეს გარემოს დაცვა არ იყოს. ისინი რო დადიან შავი მანქანები. ვიცი ხო, აჯარიმებე. ვიცი ხო. ნუ დაუთხრა დღეს ვიყიდე ვაკეთებ თქო ძმაო მეთქი. სავალ ნაწილზეც მეგონი დარხეული აქვს, ხო? ბიჭო, მოსახოში რესკათ არ დაადგა, თორე შელო ყუმბარის გარეშე დავჭრით. ხუმბარის garaშე ისე და დასვით. ემირასთან ვერ მივახციოთ საერთოდ. ყუმბარის garaშე რო ვიყოთ, ცალისაბურავი არ იბუქსავებდა ეხა, არ ივლიდა. ჰაერს დაატრიალებდა? ხო. ბლოკირება ხო არა აქვს? ხო, ბლოკირება აქვს, two-way უყენია იაპონური. მაგრად მეოსებო ბუროჯდება ხოლმე საჭესთან, იმიტომ რომ დრო მაქვს მერე კროკორო მივირთვა. ეს იცი? აი არ ვიცი. ეს არის ლაითია უფრო. იმაზე, მაგრამ თან სუყე არის, ბევრ სულ. რა იმაზე? კროკოს ჭხირებზე გემუნები. შენ რაზე წახვედი არ ვიცი. არ ვიცი იმაზე ლაითიაო და. ბიჭო, გაია. მაგრამ ჩემი ფავორიტი მაინც მარილიანი ჭხირებია. ო, კი, და ის კიდე პიცის თუ არ ვიცი რა ქვია. პიცის არომატი. არომა დაწინწყულირება. ჩვენ გაზზე უნდა ვიმოძრავოთ თუ ბენზინზე? რომელზეც იმუშავებს მანქანა იმაზე. დარტყმები აქვს კოლოფს. ო, კი, სადა? კარერმა გვითხრა კაკრას. ეგ. კოლოფები აქვს თუ სუსტები აქვს? გაატარეო და მე ვთქარ მივაგორე რუსა ჩაკ. ტორმუზი გვაქვს? იოზე კაი ტორმუზი, ისეთი იყო იოზე კაი ტორმუზი არის, ძმა. ბიჭო, აქ ანთებს რაღაცები. ეხლა მაგალითად მინების ჩააქრო ისევ. დამიწერა რომ წყალი არ ადგასო და ჩააქრო. ეს დალნია, ეს რა არის? ისაც მუშაობ. წყალიც გვაქვს, ჩემი, კაი. რული გადავკარი, მაგრამ ისეთი მანქანაა რომ ვერ იგრძნობ. ახლა გულს რო გადაკრავ ვერ იგრძნობ რა. ნამაყირაო ეხა ჩემი კაი. რა დაგაყირაო? გემივიტანს. რატო არა? მიჩალიჩებდი ხო? ვაიმე, ის რა ხმა იყო? არა და ბახელა არ იყო. კარჩე, M3 თუ სადმე ესე ჩაარტყი და ესეთი ხმა გაიგე. როგორც ეხლა. შენ გაგ დახეული. მანქანას არა. მოკლედ არ ვიცი ეს მანქანა რამდენ ხანს გვატარებს, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ გეზ მოტორსამდე მოვედით, შვიდობით. უყურე რა, ჯამური ფოლხვა რამდენი აქვს? მანქანა სწორედ მიდის. ხვალ მივდივართ მოკლედ სად მივდივართ? კონკრეტულ კოორდინატებზე, სადაც გეზ მოტორსმა. სადაც რა ადგილია არ ვიცი. გზეთი და განედი გვაქვს. ყველაზე საშინელი და ყველაზე იაფიანი მანქანა უკვე ვიშოვეთ, რომელსაც ყუმბარებით წურება და ზეთიც გაზდის ძრავიდან, მაგრამ ეხლა გადასაწყვეტია, ვინ დაჯდება Volvo-s საჭესთან და ვის მოუწევს Lotus Emira-s საჭესთან დაჯდება. კაი, მოკლედ, გათენდა მეორე დღე. Volvo აქ ყავს, Emira-ც აქ ყავს და ყველაფერი მზად გვაქვს რომ გავიდეთ. მაგრამ ეხლა არის ის მომენტი, როცა უნდა გადაწყდეს, ვინ რითი მიდის. Volvo თუ გირჩენია, შენ პირდაპირ მითხარი. მართლაც მითხარი. Octane ბუსტერების ქვემოთ არის ფურცლები. ერთზე წერია Volvo, მეორეზე წერია Emira. მეც არ ვიცი რომელი სად დავდა. დაკეცებულ ფურცელშია ორივე. და იქიდან გამომდინარე რომ ბუბუს რამე ეჭვი არ შეეპაროს რომ მე ჩაწყობილი მაქვს, ამიტომ ბუბუ აირჩევს ერთ-ერთს და ორივე გავხსნათ რა, რომ მაყურებელის დარწმუნდეს რომ ორივეზე Volvo არის. ეგ ვიფიქრე ორივეზე Volvo-s დამიწერს. აი რა აზრი აქვს, აჯაფსანდელს რო აკეთებ, ერთი რა აზრი აქვს მითხარ. ერთ-ერთი მაგიდას ჩხაპნებს, რომ მეც არ ფსარშვები. მოდი ამას ავიღებ. დავა. Emira. წერა? არა. აბა, რა ეს მგონია? რომ ნახ გახსენი. შენ ხო ეს უნდა გახსნი. თავისთავად. აი მე როარვიანი დავინახე. აუ, ჩამეწყო რა მინდოდა. ჩემი დათო არის, ჩემი დათო. Volvo 850. არა რა მხიარულად დავიწყე ეს შესავალი. წავედით მოკლედ, მოვემზადეთ და წავედით. წავედით. იღებ. გადამოდი. ვათხო. წელი დღე შენ გიწევს მაინც. ვათხო რა, ეხა ცოტა ხანი რა. აი, ჩვენ გვინდა ეხლა საწვავი.
ვითელ ძგვინთებს სოკარში გავუშვათ და აჰა, ცოტა ხანი დავტკბე. ეს არის მენუალი და ხელის მუხრუჭი? აქვს. ელექტრო აქვს, ხელო. და საიდან არის ამას წევა? არ ეწევა. დეში არ პირდაპირ მიდის. გასწრო დაადგა. ო, всё. ვა, საჭირა უცნაურია ეს. მაგრამ იმე ბოლიდის ვიძზე არის. ვა, 4 ცილინდრი, როგორ გადავეჩვიე, იცი? ხმა რომ მოაქვს 4 ცილინდრის, ჯერ ვერ ვეგუები. ჯერ ხმა საიდან მოაქვს, მე მაგას ვერ ვეგუები. უკნიდა რომ. უკნიდა რომ. ბიჭო, ეს არის, ბევრი არიან რომ მე გაგიტყდება, რომ გადაჭდები. ბიჭო, ბევრი არიან რომ აქ შოლბა რანდესული ფოლოვარიანში გამიტყდება, აზრი აღარა. ამ მანქანას რაღაც აქვს იაპონური სტილის მხრივ. ანუ ტურბინის ხმა ძალიან კარგად შემოდის. ეგ მევასებოდა ყოველთვის იაპონურებში. რავი, ძალიან ახლოს არის და ალბათ მაგით. ხო, თავისთავად, ანუ ღია ის არის სივრცე და სპორტულ მანქანაში ყველა ვარიანტში მჭირდება ეგ ემოციები რა. თორქი მაკლდება ცოტა. იცი როგორ არის გათვლა? ის ოქროს შუალედი აქვს დაჭერილი, რომ მანქანა მოიჭიდოს და არ დაბუქსავდეს რა. ტრეკზე ორიენტირებულია, მაგითო გაკლდება თორქი. ხო, ზუსტად. აუ, ძალიან კაი როჟაა. ცოტა წადი წინ. არა თბილისში ეს მანქანა ამ მანქანის ტარებას აზრი არ არის. ნერვები დაგაწყდება. სად მე მინდა რომ დაადგა და არსად არ არის საშუალება. მე ვიცი სადაც დავადგა და შენ ოლოთი გამოვყევი უკან. გალა გარეთ გვაქვს კი ვარიანტი კი ბატონო. რა კარგად დადის ბიჭო. ვაუ, კარგად მიდის ბიჭო. წია გააკ ესეთი კაი ვერ ხვდები. მაღლებში რა მაგრად მიაქვს. დისიტი რთავს იდეალურად. ხო, დისიტი. ძალიან მაგრად რთავს. და სიმართლე რო გითხრა, ეხა 8 HP-ის გადართვას დისიტის გადართვა უფრო მოხდა. დისიტი აგრესიულია უფრო. ხო, მაგაზე არ დავთ რომ დისიტი უფრო აგრესიულია. ხმებს ამოღამოებ. დეტელს ბლოუფი უდრას. ბლოუფის ხმა ძალიან კარგად მიდის. ტურბინ, ანუ ბუსტე ძალიან მალე გადის, აშკარად, მიუხედავად იმისა, რომ კომპრესია კი არა 4 ცილინდრიანია. ანუ ტურბო საშუალო ზომის უყენია. და direct injection იქნება, რა თქმა უნდა, ისაც და მაგის ხარჯზე ცხენების ამოღებას უკვე პრობლემა აღარ არის. წინ საკმაოდ რთული დღე გველოდება. ამიტომ ემირას გასარეცხად დრაივოში შემოვიარეთ. ეს არის ადგილი, სადაც გადმოსვლა არ გიწევს, არ იცურები, მანქანა არ ზიანდება, რადგან სამრეცხაო ჯაგრისებს არ ხმარობს, იხდი მხოლოდ ბარათით და ეს ჩემთვის ძალიან დიდი პლუსია, რადგან დახურდოება და ლარიანების ძებნა არ მიწევს. და რაც მთავარია, რადგან მანქანა მძიმედ არ იყო დასრული, 3 პაკეტიდან ექსპრეს რეცხვა ავირჩიეთ, რომელიც 6 წუთში სრულიად რეცხავს ავტომობილს. ანუ კაია, ასწორებს. მე სულ სამრეცხაოებზე მაქვს ხომ ის პრობლემა, რომ დროის ხარჯვა არ მიყვარს რა. აი რიგებში რომ უნდა იდგე და რაღაცა იმენ ტვინის ბურბო აჩევს. დრაივოს აქვს ასევე 8 წუთიანი პაკეტი, ძილის და კარნიზების გასარეცხად, ხოლო 11 წუთიანი პაკეტში კი შედის ორმაგი კაფი, ორმაგი შრობა და ცვლილით დაფარვა. წყალი დაიკლო ისე. პლუს ბუსტერი უნდა რომ დავქოქოთ. და რამდენად დაიქოქება არ ვიცი. ამ დროს დარჩა 3 ბაკარი. 3 გამოწევა დარჩენილია. მაგრამ ნახე ერთი ბაკარი შეიძლება ვერ დაძალოს. იმდა 2 წელი წეღან მოუწყვიტე. არ არის ძმაო, ეს $800-იანი ჩემი აღარ არის ეს მანქანა. დავბერდი მაგის. დავაი. გადმოდა უსად დავჯდები. აი აბაროზე, აბა. 1 2 მოსარი. არ ჩაქრე რა. ეხვეწები არ ჩაქრე. დავიძარით მისიის შესასრულებლად, რადგან გეზ მოტორსამდე მოაღწია Volvo-მ და ერთი ღამე გაძლო და მეორე დღისით რაღაცნაირად დავქოქეთ, ეს ცოტათი იმედის მომცემი არის ჩემთვის. თუმცა, ნუ ყველაფერი ჯერ კიდევ წინაა.
რა გენაღლება, მაგრამ მოვა ჩვენი დროც. მაგრა დასწორებ ძალიან უსაფრთხოდ გზნობ თავს. ვაიმე რა კაია, ბიჭო. სამაგიეროდ ჩვენ უსაფრთხოდ ვართ. იმიტომ რომ სხვა პლუსი არა გვაქვს ჯერჯერობით. ეხლა უყურე, აი ეს ხომ მივდივარ წინ რა. ეხლა უყურე. ეხლა აქ უკვე ცისარტყელაც აინთო. ის გაზაობს. დორნიკებში წყალი რო არ არის, არა უშავს. აქ წყალი გვაკლდება, იმიტომ რომ რადიატორი უშვებს. სრული ბედნიერებაა მოკლედ. ემირას წვა დაახლოებით კი ვიცი, მაგრამ Volvo რამდენს დაწვავს. წარმოდგენა არ მაქვს. წინ რამოდენიმე 100 კილომეტრია გასავლელი, ამიტომ მირჩენია რომ ორი ავტომობილი ბოლომდე შევავსოთ სოკარის საწვავით და ისე გავაგზავნოთ გზა. სოკარის ბენზინგასამართ სადგურებზე დაამატეს ესეთი აპარატი. აქ აქვს აპარატს წყალი. აი ზუსტად წყალი მჭირდება ეხა მე ამ მანქანის გადამკიდე და ასევე ჰაერი რა და საბურავებში ხა დავამატებ ჰაერს და გავაგზავნებთ გზას. გაითვალისწინეთ რომ საქარე მინუს აწმენში შეგიძლია წყლის დამატება, მაგრამ თუ რადიატორში ამატებთ წყალს, ძრავი აბსოლუტურად ცივი უნდა იყოს, ხელზე არ დაამატოთ. წავედით სოკარის ჰოლდოგებზე. კოჩი, კაია. წვა რამდენია? ბიჭო, რადაც რა ეწერა წერა, ძალიან შევხედეთ. თან ძალიან ვაწვალე რა. ეიც როგორ ვაწვალე? 4 ცილინდრი რომ მაინც 18 წლის ბავშვი რო პირველად ბლოუობს დააყენეს. აი ესე ვაწვალე მთელი გზა. მაგ მანქანას ეგ ფასი მარტო ხმის გამო შემიძლია რომ მზანაგარია. სუპრას ხმა რო არ ქონდა, მაკლდებოდა, ემოცია მაკლდებოდა. ამას უფრო კარგად მოაქვს, იმიტომ რომ აი ყურთან გაქვს ბლოუოფი რა უკარო გაქვს ძრავი. რა ვინც კი ცოტა ავტომოყვარული ძმაკაცი ყო ყველას დაორეკე და ეხა ნახე მეთქი გადავყავი ტელეფონი უც გავაკეთებინა. ესე იგი ჩვენი მისია არის პირველ რიგში ვიყიდოთ ნიჩაბი, იმიტომ რომ პრიზი მიწაშია დამარხული და ამოსათხრელი გვაქვს და მეორე, რაც მთავარია, Volvo არის ავტომატიკა არ უნდა დაგვიწყდეს და თუ სადმე გაგვიჩერდა და აკუმულატორი დაგვიჯდა, ანუ აღარ დაიქოქა, მოგვიწევს ეგრეთ წოდებული პერემიჩკით დაქოქვა. ამიტომ ჯობია ესეც ვიყიდოთ და თან კონდეს ყოველი შემთხვევისთვის. ეს არ ჯობია 2 ლარით მეტი ღირს. 150-ია გამტარობა, მაგას 100. ხო და ეს ავიღოთ 150-იანი მე. ძლიერი ავიღოთ. წავედით, всё. ეხლა რა და სტებულობს? მეორე გვინდა ნიჩაბი ამოსათხრელად. ბიჭო, ფეხის პონჩი მოიხოდე, ხო ვაფშე? კი, აღარ ანუ თუ რაღაც არის, ღრმად გათხრე. ხო. ბუბუ, შენი ზომა. ეგარ. ხელში ვატაკო იგივე. არა, ბლაგვია. ბიჭო, აშკარად ნიჩბისთვის შემოვედით და რატო დავასრულეთ ცომის ასაღების ეს არის ზელდრო სენჭკას ჩაყვათა და ჭიქა შეგიყრიდა. სუნი რო ქონდა სპეციფიური. აკ, მოკლედ. ლიკვიმოლის ესეთი არომატიზატორი. ესაც ეს. всё, დაჯდა. Let's go. Let's go მეთქი და მანქანა დამხვდა. ძალიან კაი ტიპია და ძალიან მხიარულია. მომეწონა. სავარაუდოდ ეს მანქანა რაც უფრო თბება, მით უფრო მეც ზღურის. იმიტომ რომ უფრო მალმალე ანთებს და ეგ ამბავი მე არ მომწონს. იმიტომ რომ ამ ვიდეოს happy end-ით დასასრული მინდა და არა რადიატორის შეცვლის კადრებით დასასრული. მე ვფიქრობ ხერო გადმოვისვა და ცოტა გავატარო რა. ცოტა სიამოვნება მივანიჭო. თბილისსაც გამოვცდით. ძლივს ჰონდასაც კამერა ქარსაც დავეწიეთ. ორი ძალიან ახლოს არ მიუახლოვდეთ, რომ ორი მანქანის კეთება არ მოგვიწევს.
როგორ არა, უბრალოდ ვერთობი. აი ამ ცისარტყელას დააკვირდი просто. ეხა აი ეს აინთო, ეხა აქეთ აინთება რაღაცა. აი, აქეთ აინთო, ეხა აქეთ აინთო. ეს სადუზივა. მოსახოვებში მეშინია 3 თვალით არ დავრჩე, ანუ 3 საბურავით არ დავრჩე უბრალოდ. აგი დავეწიე, ბიჭო, დავეწიე ჩემი გა. აგი აქა, ახლოსვე. ბიჭო, მაინც მე მგონია რომ სუპრასთან ეგ მანქანა საკმაოდ ახლოსაა და სუპრა თუ ლოტუსი. აი შენთვის ვიძახი. ბიჭო, ეხა რო რამე იყოს ერთ-ერთში გავცვლიდი ცენტრის ახალ მანქანაში. აი მოდი ფასი დავიკიდოთ რა. აი უბრალოდ უნდა ყავდეს. აი ფასი და რაღაცები მაკედან ბევრი დარჩება და რაღაცები დაიკიდე. მანქანის პონჩი ვიძახ. იმენა მანქანის პონჩი. ბიჭო, რა სფეროშიც მე ვარ, ჩემი მანქანა მირჩევნია. შენ გულისხმობ დრაგს, ხო? კი, მე გულისხმობ დრაგს და ანუ აჩქარებას რა. ეხა სტოკი სუპრა რომ მომიყვანო, ეს მანქანა 1000%-ით მირჩევნია სტოკ სუპრას. და ანუ ის არის, თქო მაგს ასწავლი რა. არ ბუქსა, მანქანა რო გინდა რომ დააბუქსაო, არ დაბუქსავდება. იმიტომ რომ სადაც მიადგა იქ მიდის. ანუ ვიცი ეგ შეგრძნება რა, აი მაქსიმალური წონა რო აწובה საბურავებს. პლუს ინერცია, ტრაკის დაბლადაწევაც, ფრის მაღლა აწევა და პლუს უკანაზრავი და მთელი წონა უკან. მაგრამ აქ საინტერესო იცი რა ფაქტორია. ცხვირი არ კარგავს მოჭიდებას და არც მოსავს. ეგ სხვათა შორის პორშებს ახასიათებთ ხოლმე ეგეთი რაღაც. ძვირადღირებული მანქანები რა თქმა უნდა კარგია, მაგრამ შემოსავალზეც უნდა ვიფიქროთ და შენ თუ კრიპტოში ინვესტირება გაინტერესებს, CoinMania შენთვის სიახლე აქვს. CoinMania-ზე პოპულარული კრიპტოაქტივების Bitcoin, Ethereum, Litecoin და სხვების გარდა უკვე ხელმისაწვდომია 200-ზე მეტი ტრეიდინგ ტოკენი, რომლებზეც მოქმედებს სპეციალური პირობები. ყიდვა-გაყიდვა შეგიძლია საერთაშორისო ბირჟის კურსით, მხოლოდ 0.1%-ით, მოქმედებს უფასოში და გადარიცხვა. CoinMania-ზე შეგიძლია აღმოაჩინოთ ტრეიდინგ ტოკენების დიდი არჩევანი, რომელთა რაოდენობა ყოველდღურად იზრდება. ასე რომ გადმოწერე CoinMania-ს აპლიკაცია და დეტალური ინფორმაცია შეგიძლიათ აღწერაში იხილოთ ლინკზე. სხვათა შორის მე ძალიან კმაყოფილი ვარ. უკვე ჩვენ დაახლოებით 20 კილომეტრია გამოვიარეთ და 4-ვე თვალზე ვდგავარ ისევ. კი, ნამდვილად 4-ვე თვალზე გახარ, მაგრამ ეხლა აღმართი რომ დაიწყება, დიდი ბოდიშის მოხდით უნდა გადაგასწრო, თორე დავიხჩობი. მოიცა, აი ხა მოსახოვთოდ გავსდებით და გაგიშვებ, თორე მეწოდები უკვე. გაგიშვებო ისე მითხარი გეგონება ვერ გადაგასწრებდი. მოვიდა ჩემი დრო. აუ რა ბოროტიკაცია უყურე. კუმბარა გზრება, კუმბარა. აიგრე ბიჭო, რაღაცაში ხონა ვაჯობოთ. აიგრე. აუ რა კარგად გას მოსახოვებში. შური ვიზიოთ. 11 ივლისს არის მეორე დრაგი და ხერუს მოუწყობ ჩელენჯს. დრაგამდე ცოტა ხნით ადრე მიუყვან რამე მანქანას, ოღონდ ნელ მანქანას. 3 კვირაში მომზადებული მანქანა და ხეროს დრაგი. ეცოდინებათ რომ ხერო დრაგზე გამოვიდა უკვე. კარტერი გახეთქა და მთელი ავტოდრომი ზეთით დასვა რა. ხერო შენთან მაქვს ჩელენჯი. ო, რა ჩელენჯი? მოკლედ ამ დრაგზე ვეღარ მოვასწრებ და იქით დრაგზე დრაგამდე 3 კვირით ადრე. მე უნდა მოგიყვანო მანქანა და უნდა აწყო ისე 3 კვირაში რომ დრაგზე 3 წამიანებში მიიღო მონაწილეობა. რა მანქანა არ მეტყვი? ჯერ მეც არ ვიცი რა მე უნდა ვიყიდო და მოგიყვანო რა. და შენი მანქანით დრაგზე უნდა გამოხვიდე. ნახე, გაუმჯობესებას შევძლებთ, მაგრამ რადიკალურად ვერა რა. გატურბინებას მოკლედ დროში ვერ მოვასწრებ. ბიჭო, ხო და ვიფიქრებ და ბევრ შევეცდები რომ რამე ხლეობა ტურბინიანი ვიყიდო რომ ჩაბერო რა. ხო, მან ერთი რისკი გაქვს შენ. შეიძლება ძრავი გასკდეს. ოჰოჰოჰო, რავი, არა უშავ რა, იყოს რისკი. საბადურის დღე. ეს არის ადგილი, სადაც ჯერ კიდევ 90-იანი წლებიდან ტარდებოდა საქართველოს რალის ჩემპიონატები. ერთ-ერთი ტექნიკური გზა, რაც კი შეგიძლია საქართველოში იპოვო. უამრავი ავარია და ინციდენტი ახსოვს ამ გზას.
რისკი, ექსტრემალური მართვა და სიჩქარე. ამიტომაც მოგწვას გეზმოტორსმა ჩელენჯი, სადაც ერთ-ერთი საინტერესო გზა უნდა გავიაროთ ჩვენი მისიის შესასრულებლად. იტალიაში რო ვიყავი, ფერარებს ტესტავდნენ ესის გზებზე. არალეგალურად. თან საპატრულო იყო ტიპი და თვითონ ბაზრობდა მაგას. რო ეს გზებზე ტესტავთო რა, ფერარებსო რა. წინ გვაქვს ერთი საინტერესო ადგილი. სუსორი მონაკვეთია. აი აქედან არის 2-3 კილომეტრშია დაახლოებით. Volvo-ს მივცეთ ფორა რაღაცა და შევეჯიბროთ. აი, რული არ გადმომიკრავოთ. გაჩნი ხა როგორ წავა საქმეები. თუ დავინახე მასრებ. აი, მაშინ ფორა მოდი როგორ ავიღოთ, იცი? მე გაჩერებული ვიდგები და შენ წამოდი 60-ით. და გამოგეკიდები. ბიჭო, 60 ეს კრიფავს 2 და რაღაც ინერცია მიუმატე მე. გავიგე ბიჭო, გამithანაბრებს ეს 2 წამში, ხო არ მეღადავე. თქვით მათყობს ახლა ეს ჩემი გა. აი, მოდი 250 მეტრზე 70 მეტრი იქნება. 200 მეტრზე. 270 ძალიან ბევრია, ბიჭო. 1/3-ზე მეტრია. აი, 200 მეტრზე. 230 და შევთავაზე. აი, 230, ეგ არის. გინდა რამე? ბიჭო, მე რამე ყოველთვის მინდა, მაგრამ ეხლა არ შეგაწყვეტ. ჰა? მოხმარება ხო არ გინდა? არა, რა მოხმარება, ეგრევე იქოქება, ბიჭო. კაცმა შემომთავაზა, მოვალ დაგაქოქინებო, ჩემი კაი და. რა მინდოდა? უფულობას მოუ. ბიჭო, ჩემ მანქანას ნახე რა ზერსკი ფუნქცია აქვს. მანქანა რომ მოდიოდა და კარი უნდა გამეღო, მანიშნა რომ კარი არ გააღო, მანქანა მოდისო. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ეგეთ ფუნქციებზე მელაპარაკები ეხარ. შენ მანქანას რა ფუნქცია აქვს? შეგიძლია გარედან დაქოქო. ზრავიდან დაქოქო. დეში ხო არ დაგჭა ისე? არა, გამიტანდა აქამდე. დაიქოქე ღმერთო. წამ პერემიჩკაზე უნდა დაგიერთო ჩემ მანქანას. აუ, ამას დაგორებითაც ვერ დავქოქავ. რა დაგორებით ავტომატიკა ბიჭო. ხო და მაგას ვიდა. მომისმინე ბენდექს დაწვალ. მე მინდა რომ დაიქოქოს. არა, ესე ბენდექს დაწვალ და დავაერთოთ პერემიჩკაზე. კარჩე, გეტყვი, პატარა ნაბური ხო გაქვს? ესენი ავხადოთ. ძრავთან ჩავიდეთ და სადმე პლუს დასტები ექნება რა. ეს ძალიან მოკლეა. ბიჭო, მე ვიცი საიდანაც ერთება ლოტოსზე. აი ამ სიგრძე არის და ჩემი აზრით საკმარისია. კაი, ისა. აი გააჩერა ჯიგარმა თავისით თან. ის ვიდეო ჩავი არის აქ დანახი აფრიკაში 2 აკაი მივიდოთ ნახე შავი დავაერთეთ პლუსზე. და ისე რო აი შავი არის პლუსი. ხო. დაატრიალე. როიცა მასი არა ერთი. მე მგონია რომ ეხა გაზი გათავებულია, ეს გაზმა და ქოქა და ბენზინზე უნდა გადავხტოთ. ძალიან ლამაზ და საინტერესო ადგილას კი ვართ, მაგრამ Volvo-ს დაქოქო აღარ უნდა. ანუ არც ვიცით თან რა ჭირს, იმიტომ რომ ამ მანქანას ისეთი ძველია ნებისმიერი რამე შეიძლება ჭირდეს. ისეთი რაღაცა, მაგალითად როგორც არის კომპიუტერის დაწვა, ან სხვა რაღაც. მაგრამ სხვა რა გზაა, უნდა ვცადოთ ყველაფერი, რამენაირად მისია შევასრულოთ. გათავდა. აბა ეხა ხო ეგრე კაკრას მაგიტომაც. აი ხო ცადე აბა ბენზინს. ხო. მადლობა დიდი. ძალიან. გაიხარე. წყალიც უნდა ნახე დავამატო. მაინც რო გეხმარები ყველაფრის მიუხედავად. ბიჭო, ანუ დაიცადე? სანამ დრაგზე მიდგება საქმე, ავი მაინც გაზაობა გინდა და ეს შემასუნინე რა. ამაზე ნაკლები რითი ვარ. აქ დავაქციე ცოტა და ავი მაინც ხო არ იყურება. გავხდა 411 ცხენის ძალა 400-ის მაგივრად. აბა შენ ძმა ვარ, უნდა შემარცხო. დაჟე მე იმას ვფიქრობ, რომ ხერო რახავს ბენზინზია, ხეროსთან სხვა ჩავასხათ ხომ არა. ჰა? აქ ერთი სხვა ციდო რა უყავი? რა ერთი სხვა ზიდო? ოქტამბუსტერი. მე რა ვიცი რა უყავე. ჩაასხი? საად? ამას რა თუნა ოქტამბუსტერი? ჩემი კაი, უეჭველი ჩაასხა. ვიცოდი რომ 2 იყო არა და. რა შვები ბიჭო? ას ვიზავ და რო ჩაგიული ქორივით მაგას ნახავდი. ეგრე. სიო, 100-ზე დაждდებოდა ეხლა.
დრაგის მონაკვეთს მოვადექით, სადაც 230 მეტრზე ვდგებით და ჩემი გათვლებით, რადგან ბოლოს 70 მეტრი ფორა აქვს, რაღაც შანსები აქვს შესაბამისად. ნახოთ, ძველ ცხენებს გააღვიძებს თუ არა ბოლო და ვინ შეასწრებს ფინიში პირველი. სადაც დგახარ, ეგ იყოს ათვლის წერტილი. მე ვნახავ ეხა რამდენია 230 მეტრი. ეხა ავალთ 200 მეტრზე, 200 მეტრი და 220, 230. ვსიო, ეგ არის. ნახე, სადაც მე გავჩერდი, ეს არის 230 მეტრი. ბუბუ, ეხა უნდა გადავთვალო მე 70 მეტრი რამდენია და იქ გავჩერდები. 60 და 70. ეგ არის. აია? კი, ეს არის 70 ზუსტად, 70-ზე გავჩერდი. შენ მითხარი მზად თუ ხარ და მე დავითვლი. всё, ვთავლა, და ეხა ჩავთე. 1 2 3. ვაიმე, რას მიდის? აუ, რას მიდის, ბიჭო, არაფერს აზრი არ აქვს. ძალიან მაგრად ადის ლოტუსი იმერა. დამთავრებული არ მქონდა უკვე ტრაგედია. მეჯექი ჩემი, ძალიან მაგარია ლოტუსი იმერა საღო. კარგად დავძარი თან, იმენა საკაიფოს დავიძარი. თუ გინდა გადმომიჯექი და გაგატარებ. მოკლედ, ამასობაში მე Google Map-ი გავხსენი და მოკლედ გავიპოვნე იმ კოორდინატებამდე, სადაც უნდა მივიდეთ. ამ გზას დავადექით ხა ზუსტად, მაგრამ ყველაფერი ისე არ წავიდა როგორც ველოდით. მეც იმას ხედავ, რასაც შენ. მოკლედ ხე რომ მოგვიყვანა თავის ლოკაციით უთესლის ადგილას. დაგვენს რა. აქედან 30 კილომეტრია, მაგრამ მე არ ვიცი აქ რა გზა არის. შეგვიძლია ჩვენ დაბლიდან ჩავიდეთ, თუ აქ აზრი არ აქვს, შეიძლება ბევრი კილომეტრი ესე იყოს. აი ვოლვო რატო უნდა გყავდეს, აი? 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 ხოძე ხარ? მოდი ხარ? მე სულ ხოძე ვარ, შენ ხოძე ხარ? დრაგის მონაკვეთი გამოვიარეთ, მოკლედ. სარბოლო მონაკვეთი მიხოლ მოხოველი ტრასაც გამოვიარეთ და წესით მალე უნდა მივიდეთ იმ კოორდინატებამდე. რა, რაღაც 15 სისტემა არის Google Map-ის მიხედვით. ხალასტოიზე ალაგ-ალაგ ქრება ხოლმე თუ რა ჭირს. თუ კაროკის წართხმებია, ვეღარ გავიგე ის რა. სიუზე ისედაც ხონდა მაგმანქანას მე რო ვიარე და ცხელზე, ესე ცხელზე არ უნდა გქონდეს. გაწევაც დაიკლო და მე ბოჭკენ მივდივართ კაკრას. ეგეთ პირი უჩანს. და ესე შეიძლება ან ბენზინი გაგვითოვდეს ან რაღაც. ოპა, დაიცა სოფელში მაინც თუ მინდა ნუ გააჩერეთ. არ ჩავქოლონ ისე ბოლოს და გავცდეთ სოფელში. და ისე გააჩერე. ბიჭო, ლურჯ ბოლთან ერთად შავიც მოაქვს. კაი, წამწამაში გადავაყენოთ აქეთ. ეყიდოს რა ცოტა ძვირიანი მანქანა რო დაგხვტანჯა რა. რა ბიჭო, რაღაცა ნიტოა. მოდი აბა, ეხა პერებოის ხმა არა აქ. ნახე, მე რო შევამოწმე, ეს ზრავი მუშაობდა იდეალურად. ეხა ეხა უყავს. ჩაგდება აქ. ჩაგდება. ზრავი მუშაობდა საათი. არ დაგიგორდეს რა, ნუ მიეღნობი რა. ის სად არის? ერთი წალი ზაპასში რო იყო, მე 6-ე. ჭიბუხი გონია? ხო. აა. ვა, შენი დედა აი დენი გადააკაკრას. ეს დაი. ეგ არის, ეგ არის. ეს მიდის რო. მოიცა, ეგ არის რო. და ეგ სად არის ერთი წუთი? ო, ეს არის, ნახე. ეგ არის ეს. მოიცა, არ დაერთო ერთი წამი. ჩაერთე. მიდი აბა. ხო. ხედავ მე 6-ე რაში გამოგვადგა. ზაპასი რო გაქვს, არის იდეალური, მაგიტო აქვს ეგ ზაპასი. პროსტა კი მწვიტა წეღად. კაი, всё, გავაგზელეთ. რა მარტივია ვოლვო, ხედავ? ეხა აქ რო პეჟო ყოფილიყო. მე ვფიქრობ, რომ სათადარიგო სტარტერიც უნდა კონდეს, ხადავიც უნდა კონდეს. გიტარა გაფუჭ და მეორეს გადადი. დამიშლი ხა მანქანას, გაიწევ. ნახე რამდენი ხანი თამაშობს. წათი.
გრძელდება და ჩვენი კოორდინატები არის სიონის ტბის მიმდებარე ტერიტორია, სადაც უნდა მივიდეთ და ვნახოთ ზუსტად ის საჩუქარი, რასაც ველოდებოდით მთელი ვიდეო. აი, ნახე. ბიჭო, ზუსტი ლოკაცია გაქვს? დახტის, ეხლა ზუსტი არ ვიცი, მაგრამ აქაჩვენებს, კუთხე შეჩვენებს ოდნავ ზემოთ. აშკარად ძველი გათხრილი არ იქნება. ან იდება სადმე პირდაპირ. სამწადეში არ იქნება, უკეიფიათ კიდევაც. აი, იქით არის ერთი რაღაცა. ბარემ, ხო, აი მიწები არ მიყრი. და აქეთ არის ერთი კიდე, აი, იქ არის მეორე კიდე. ბალახებს წიწკრი და მე მგონი აქ არ არის. ფაქტი არ არის, ძმაო. სანამ დამნელდა, უნდა ვიპოვოთ. თორე დაგვეხება. აი, აქ არის კიდე გათხრილი. არ არის გათხრილი. ჩლიკოსანი ცხოველის ის არის. ხერო, მოძებნე, რამე უნდა. რაუნაირად მოძებნო, რავი. აქ მონათე. ბიჭო, აშკარად ამოთხრილი მანდა არის. გული დაუდე ცოტა, ბიჭო. აი, ჩაარტი რაღაცას. აი. არიცი რა. მიდი. ო, კაი ყოფილა, ხო? ძიმე არ არის. და ძიმეში ასეულდება ოქროულობა გინდა რო ო, იყოს. ამაში რამდენი ოქრო ჩაეთ. წონით როგორია? ვა, ეს სილვია. აი, ეს სილვია. და გეზმოტორში აწერია. ცადე? მომე. თავიდან მეგონა რომ ეს უბრალოდ ჩელენჯის კიდე ერთი ნაწილი იყო. სკიური გავხსენი და გულწრფელად რომ თქვა, რაღაც არ დავიჯერე. გეზმოტორსი და დრიფტის ჩემპიონატი. ადრეც რამდენი გიჟური ჩელენჯი შემისრულებია, მაგრამ ამ მომენტმა გამახსენა, საიდან დაიწყო ეს ყველაფერი. საიდან დაიწყო ჩემი YouTube არხი. ტექს ეტყობოდა რომ ხუმრობა აშკარად არ იყო. ჩემი თავი რო დამერწმუნებინა, გადავწყვიტე რომ ცოტა მოვშორებოდი კამერას და პირდაპირ დამერიკა გეზმოტორში. და მათ ერთი მარტივი კითხვა დაუსვი. ეს მართლა რეალურია? და იქიდან თანხმობა მივიღე. მოიწვან მართლა? ო, არ გადავალ. ამას ვერ ჩავსო. გეზმოტორსი ოფიციალურად ჩვენი პარტნიორია. წლევანდელი საქართველოს დრიფტის ჩემპიონატში. დავიძარი ქეროდინაშვილი ლიდერის როლში და ჩემპიონის როლში. ალექსანდრე ამოსულთვის საშუალებას არ აძლევს. ბიბილ ალექსანდრე ძალიან კარგად გადის კედელთან ახლოს, ასრულებს თავის ყველა დაკისრებულ დავალებას. მივიღეთ უკვე საბოლოო გადაწყვეტილება. ალექსანდრე ხეროდინაშვილი გადავა შემდეგ ეტაპზე.